თემურ ქეცბაიას ნაკრებში მოღვაწეობასაც შეეხება, მე მგონი ფეხბურთის ფედერაციასაც და ბატონ თემურსაც რბილად რო ვთქვათ გამოეპარათ ნაკრებიდან წასვლის მომენტი, ფედერაციას მისი გათავისუფლების მომენტი და შედეგად მივიღეთ ის, რაც საფრანგეთი 2016-ის საწყის 4 შესარჩევ შეხვედრაში ვნახეთ, განსაკუთრებით ბოლო მატჩი პოლონელებთან. ჩემის აზრით ქეცბაია უნდა წასულიყო ჯერ კიდევ პირველი შესარჩევი ციკლის დასრულებისთანავე, გულისხმობ Euro 2012-ს, რომლის მიწურულს მის ხელმძღვანელობით ნაკრების თამაში აშკარად გაუარეს და შეგახსენებთ ლატვიასთან და საბერძნეთთან წაგებულ შეხვედრებს. ბრაზილია 2014-ის და ამ შესარჩევში ჩვენ ვიხილეთ საქართველოს ნაკრების ძალიან სუსტი თამაში, ძალიან არადამაკმაყოფილებელი შედეგი და სწორედ ამის გამო ვფიქრობ, რომ ის აქამდე უნდა წასულიყო გუნდიდან. მთლიანობაში რო ავიღოთ თემურ ქეცბაიას ნამუშევარი, მე ესე ვიტყოდი, რომ თავიდან ნაკრებმა კარგად დაიწყო, იგივე თამაშის ხარისხით და თვითონ გუნდის შენებაც კარგად მიდიოდა ეს პროცესი, მაგრამ სამწუხაროდ ბოლოს არ განვითარდა მოვლენები ისე როგორც ყველა სურდა და მივიღეთ ის, რომ ბოლო ციკლში ნაკრებმა, ასე ვთქვათ, ცუდად დაასრულა თავისი გამოსვლა. მთლიანობაში რო ავიღოთ ეს 5 წლიანი პერიოდი, თითქმის რაც ქეცბაიას პერიოდი იყო, შეიძლება დაიყოს ორ ნაწილად. რა პირველი წარმატებული წელიწად ნახევარი, რომ იქ ლაპარაკი ზედმეტია უკვე 10-იანი წავგებელი სერია გქონდა და შემდეგ ეს ყველაფერი რეგრესისკენ წავიდა. და ველოდით მომენტს, როცა შეიძლება და შემოტრიალებულიყო, მაგრამ ეს მწვრთნელმა ვერ მოახერხა. პირიქით უკვე ჩემი აზრით ბოლოს სულ დაკარგა კონტროლი ნაკრებზე და უკვე იგრძნობოდა, რომ უკეთესობისკენ ვერაფერი შემოტრიალდებოდა. თემურ ქეცბაიას ნაკრებში მოღვაწეობის შეფასება ცოტა რთულია, მაგრამ მე ვიტყვი, რომ იყო ერთი წარმატებული შეხვედრა ხორვატიასთან, იმის შემდეგ უკვე საქართველოს ნაკრები რეგრესიის გზას დაადგა და მე ვფიქრობ, რომ ქეცბაიამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო, რომ ნაკრების მთავარი მწვრთნელის პოსტი დატოვა. სამწუხაროა ის, რომ საქართველოს ნაკრების რეიტინგი ყოველი თამაშის შემდგომ ეცემა და იმ 5 წლის განმავლობაში, რაც თემური იყო საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი, გუნდმა ელემენტარული პროგრესი ვერ განიცადა. ჩვენი ფეხბურთის დაკნინება არა მარტო ქეცბაიამ გამოიწვია, არამედ დაწყებული ფედერაციიდან თუ საიდან მე არ ვიცი, ეს ჩვენი მთავრობისაც გინდათ ფეხებზე დაკიდება ქართული ფეხბურთის. აი, მე რომ მკითხოთ ეგრეა. მარტო ქეცბაია არ არის დამნაშავე, აქ ძალიან დიდი თავები იმარყება სადღაც. მიღწევად ალბათ ერთადერთი რაც შეგვიძლია ქეცბაიას ნაკრებს ჩაუთვალოთ, რომ მეტნაკლებად დაცვაში თამაში თითქოს ისწავლეს რა და ისწავლეს ის, რომ პირველ 15 წუთში თამაშები არ წაგვიგო. და პირველ ტაიმში თამაშები არ წაგვიგო და რაღაცას გაყურებინებდნენ 90 წუთს ბოლომდე რა. ამისთვის მადლობა მას. თუმცა თავარი ამოცანა რისთვისაც ქეცბაია ჩამოვიყვანეთ, რაც მას უნდა გააკეთებინა, სამწუხაროდ ეხლა არ გითამაში არც ევროპა, არც სოფლიო და ამ ციკლიდანაც უკვე დიაში ალბათ შანსი აღარ გვაქვს. ჩემი აზრით ახალი ფურცელი იმით უნდა დავიწყოთ, რომ საქართველოს ჩემპიონატი უნდა გაძლიერდეს. პირველი ეს ქეცბაია წავიდა, შეიძლება სხვა მოვიდეს ვინმე. იმის მერე კიდე სხვა მოვიდეს, მაგრამ ჩემი აზრით ისევ ესე იქნება როგორც ეხლა. თუ არ იქნა საქართველოს დონე იმის ისეთი როგორც აი ნაკრებს გამოადგება, რომ ფეხბურთელები მზად იყვნენ ნაკრებისთვის სათამაშოდ, მე მგონი 10 ქეცბაია რო იყოს, მაინც არაფერი არ გვეშურა, იგივე იქნება.